სატელევიზიო და რადიო რეკლამაზე რეგულაციების შესაძლოა გამკაცრდეს, რაც იმას ნიშნავს, რომ მაუწყებელს უფლება იქნება დღის ნებისმიერ მონაკვეთში, მათ შორის პრაიმტაიმში, სარეკლამო ჭრისთვის ყოველ საათში მხოლოდ 12 წუთი გამოიყენოს. დღეს მოქმედი კანონით მაუწყებლებს სარეკლამო დროისთვის მთლიანი სამაუწყებლობადის 20% აქვთ გამოყოფილი და შეუძლიათ სარეკლამო დრო საკუთარი სურვილისამებრ გამოიყენონ. კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში განმარტავენ, რომ აღნიშნულ საქართველოს ასოცირების ხელშეკრულება ავალდებულებს. ამიტომ ქვეყანამ მაუწყებლობის და რეკლამის შესახებ კანონები ევროპულ კანონმდებლობასთან ჰარმონიზაციაში უნდა მოიყვანოს. თემაზე ჩვენი რეპორტიორი თელარა გელანტია გვერთვება. თელარა, მოგესალმები, რა დრო აქვთ მაუწყებლებს ევროკავშირის დირექტივის შესასრულებლად? ტელევიზიებს ამისთვის მაქსიმუმ 5 წელი აქვთ, თუმცა ვიდრე ვადებზე ვისაუბრებდი, მინდა აღვნიშნო, რომ ჯერჯერობით კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში ამ საკითხზე მუშაობა მხოლოდ აპარატის დონეზე მიმდინარეობს, როგორც ჩვენთან საუბარში კომისიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა განაცხადა, როცა პროექტი ჩამოყალიბებულ სახეს მიიღებს, არა გამორიცხული მისი საჯარო განხილვები მოეწყოს, რომელშიც როგორც არასამთავრობო სექტორი, ისე ტელემაუწყებლები ჩაერთვებიან. რაც შეეხება ვადებს, DCFTA-ის მეექვსე თავში, რომელიც ელექტრონულ კომერციას შეეხება, წერია, რომ დირექტივების მიღებისთვის განსაზღვრული გარდამავალი პერიოდი მოიცავს 3-დან 5 წელიწადს შეთანხმების ძალაში შესვლის მომენტიდან. საქართველომ ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერით აიღო ვალდებულება, რომ საკანონმდებლო სივრცეს მოიყვანდა ჰარმონიზაციაში ევროპის ერთიან საკანონმდებლო სივრცესთან. მათ შორის არის მაუწყებლობა და რეკლამა, ასე ვთქვათ, არსებობს ევროდირექტივა აუდიოვიზუალური სერვისების, რომლის თანახმადაც ჩვენი დღეს მოქმედი კანონმდებლობა გარკვეულ ცვლილებებს საჭიროებს, რაც ეხება სარეკლამო დროის ლიმიტების განთავსების წესს. მაუწყებლებსაც გაესაუბრებოდი, როგორია მათი პოზიცია მოსალოდნელ რეგულაციაზე? ტელეკომპანიების ნაწილმა ბიზნეს კონტაქტთან საუბარში განაცხადა, რომ ამ საკითხზე საკუთარ პოზიციას მას შემდეგ დააფიქსირებენ, როცა კანონპროექტი სრულყოფილ სახეს მიიღებს. ევროდირექტივების შესრულებას მიესალმება ტელეკომპანია მაესტროს გენერალური დირექტორი ბაია გადაბაძე, ამბობს, რომ პრაიმტაიმში სარეკლამო ჭრის საფასურის გაზრდა მოსალოდნელი, ასევე ის არ გამორიცხავს, რომ სარეკლამო ბაზრის დივერსიფიკაცია დაიწყოს. რაც შეეხება თვითონ თანხების განანაწილებას, რა თქმა უნდა, ეს შეცვლის მდგომარეობას, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში რამდენიმე ზოგ არხს ქონდა გაყიდული ისე სარეკლამო დრო, რისი საშუალება, განთავსების საშუალება არ ქონდა, და თუ ეს რეგულაცია ნამდვილად შეიძენს ძალას და მათ ექნებათ იმის საშიშროება, რომ რაღაცა გარკვეული სანქცია მოყვება ამას, რა თქმა უნდა, ეს მოახდენს სარეკლამო თანხების დივერსიფიკაციას სხვადასხვა არხებზე. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ ტელეკომპანია კავკასიის გენერალურ დირექტორს ნინო ჯანგირაშვილი, აცხადებს, რომ თუ ქართული ტელემაუწყებლობა ევროპულთან სინქრონიზაციაში უნდა მოვიდეს, პირველ რიგში კომერციულ არხებზე უფასო პოლიტიკური რეკლამის გაშვების ვალდებულების საკითხი უნდა დადგეს, რომ ეს მოიხსნას, რადგან ეს არის მახინჯი პრაქტიკა, ამბობს ნინო ჯანგირაშვილი. რაც შეეხება ევროკავშირის დირექტივებს, კავკასიის გენერალური დირექტორის თქმით, მაუწყებლობის კანონის მიღებისას რეგულაციები, რასაც ევროკავშირის დირექტივა თვალისწინებს, ისედაც ჩადებული იყო, მაგრამ შემდეგ გააუქმეს. რუსთავი ორის და იმედის ლობირების შედეგად შეიცვალა კანონი, იმიტომ რომ ისინი არღვევდნენ ხოლმე ამ კანონს და როგორც მაშინ ხდებოდა ხოლმე, კანონი მოვიდა მათ ინტერესებთან შესაბამისობაში. მაშინ იმ მომენტში ამან ბაზარი ძალიან აზარალა. დღეს რას გამოიწვევს ეს ცვლილებები, მე არ ვიცი, ჯერჯერობით შესაძლოა მართლაც რაღაცა თამაშის წესების დარეგულირება გამოიწვიოს, ანუ ფასები მოვიდეს ადეკვატურად ბაზართან შესაბამისობაში. რა შეიძლება გამოიწვიოს მოსალოდნელმა რეგულაციამ სატელევიზიო რეკლამის ბაზარზე? საკონსულტაციო კომპანია ჯეპრას პროექტების მენეჯერი კახა მაღრაძე პრაიმტაიმში რეკლამის საფასურის გაზრდას პროგნოზირებს და არ გამორიცხავს, რომ რეკლამის დამკვეთებმა სტრატეგია შეცვალონ და ბიუჯეტი რეგიონულ არხებზეც გადაანაწილონ. ასევე უფრო მეტი აქცენტი გააკეთონ ელექტრონულ და სოციალურ მედიაზე. გაძვირდება პრაიმტაიმი. პრაიმტაიმის გაძვირება მოიტანს იმას, რომ ყველა ვარიანტში დაიწყებენ ვთქვათ სხვა ალტერნატიული მედიების ძიებას, იგივე ბიზნესები, ძირითადი რეკლამის მიმწოდებლები და თვითონ მედიებს შორის, ძირითადი ტელევიზია დღეს ხო, გადანაწილდება ეს ბიუჯეტები და დღეს სადაც ნაკლები ბიუჯეტი აქვს სარეკლამო სხვადასხვა კომპანიებს, იქ სავარაუდოდ ეს გაიზრდება.
როდის აისახება საკანონმდებლო ბაზაში ცვლილებები, რომლითაც ტელემაუწყებლებს 1 საათში მხოლოდ 12 წუთიანი სარეკლამო ჭრის უფლება ექნებათ? ამაზე კონკრეტული პასუხი კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში ჯერჯერობით არ აქვთ. Მათ ინფორმაციით, როდესაც მაუწყებლობის შესახებ და ასევე რეკლამის შესახებ კანონებში ცვლილებების პროექტი მომზადდება, ის მთავრობას გადაეცემა და სავარაუდოდ სწორედ მთავრობა ან კონკრეტულად იუსტიციის სამინისტრო წარადგენს პარლამენტში, რადგან კანონპროექტის ინიციირების უფლება კომისიას არ გააჩნია. თელარა, ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი ჟურნალისტი თელარა გელანტია საუბრობდა.